ბოშონა, ეს ჯეტია ხუთი და აბა როგორ მოგწონს? ფართი თუ ჩემი სახე? ორივე. ნუ ჩემ სახეს რაც შეეხება, ანუ პლასტიკური აღარ გამეკეთებ ეხა ბიჭო, ერთად დავიმალოთ რა, პროსტა. ძმები გადაიკრიჭა ბიჭმა. და უკან დავიწერეთ F თავისი გვირგვინით რა, მე მგონი კაია რა. ძალიან ჯერ კი ვარცხნილობაა ძმაო. და ხო თვალებზე და ნუ რაღაც ისინი გამიკეთა რა, ბოტოქსები და რაღაცეები და ცოტა ხანი ჩაშავებული მაქვს, ვიღაცას ნაცემი ვეგონებით, მაგრამ დედი ამბობენ, მოკლედ ეს ფართია რა და რას იტყვი? მოკლედ მეგობრებო, ამ ფართში გვინდა გავაკეთოთ იარაღის საწარმო რა. გაგრას აქედან მერე კატერებით გავიტანთ ექსპორტზე რა, კატერები შევლენ ძმაო ზღვაში, მერე იქ თვითმფრინავები დაფრინდებიან, ზღვის თვითმფრინავები და იქიდან გავიტანთ ქალაქში და გავანაწილებთ რა. მოკლედ მაგარი კანალი გავჭერით აქედან პირდაპირ, ესე აუ აქ ჩემი ეს გასაკეთებელი გვაქვს ბიჭო, არ ჩავარდე ეგ არის. აქ კატერები დადგებიან ძმაო, პატარა პორტივით გვექნება, ნუ რო რაღაცა და დიდი გემით შემოვა. იქ გაკეთება იმ ანგარში იარაღი, იქითაც იარაღი. მოკლედ ამ ტერიტორიაზე გვინდა იარაღების საწარმოს გაკეთება რა. ოპა. წარმოიდგინეთ Black Mamba-ს ექნება Guns. Mamba Guns, ძალიან ძირს კია. დავიყვანთ ეს თუ ეხლავე 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს. და მეგობრებო, CS:GO ფასი როგორც იცით, Black Mamba-ს საკუთრებაა და კიდევ გვაქვს აქცია. გამოიყენეთ ჩვენი პრომოკოდი AMIKO და მიიღეთ უფასო ქეისი საჩუქრად. რენდომ ქეისი ახლა რა ფასიანი ქეისი ამოგივათ მე ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ლინკი იქნება აღწერაში და მაქედან გაიარეთ რეგისტრაცია. აღწერაში არა კომენტარებში აპინული. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკო ზარქო და მიიღოთ პლუს ერთი ქეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. ბიჭო, იმან დაგვირეკა ვიღაცა რამე რა ქვიაო იმან? ლამარი, ლამარი. ლამარმა დარეკა თქვენთან? ხო, ფრანკლინის ძველი ნაცნობი ვარო და მაგის ნახვა მინდაო რა. ლამარი ფრანკლინის თორი მოუდის ძმაკაცია რა, ახლობელი ესე ვთქვათ და ვახ. ხო და აჰა დაილაპარაკე აბა. ვახ, დამანეკინე აბა ერთი. ფრანკლინ, ჩემი ძმა, როგორ ახარ? ლამარ? ო ბიჭო, ლამარი ვარ, როგორ ახარ, როგორ დაგავიწყდი გეტოზე, რა დრო გვაქვს ნატარები ჩემი, ჰა, გამოყვდე ბლეკ მამბა და აღარ გინდა ბავშვობის პროსტი მაგაცები? ლამარ, ზდაროვა ძმა, როგორ არა მახსოვ ხარ და ერთმანეთს. ძმა, ძმა, ეხა არ იცი, კაი ეხა გაჩემდი. მისმინე, ნახვა მინდა რა შენი რა. რატო ხომ მშვიდობაა? მაგარ თემაზე ძმო, ბიზნეს წინადადება მაქვს რა და შენ სახლში გაიჩიტები? ჩემი სახლი ამ მომენტ პრინციპში არ ჩამოურთმევეთ, ადრე ჩამოგვართვეს და ეხლა იქ არავინ აღარ უნდა იყოს და. კაი გავიჩიტები, აღა ოღონდ რამე სერიოზული, იმიტომ პატარებს ეხლა მეზარება რა ბოდიალი. სერიოზული ძმო, ამხელა კაცი ხარ როგორ ბლეკ მამბის ბოსი ეხა ისე ხო არ მოვალ შენთან წინადადებით. კაი, კაი, მიდი. მიდი ჩემი ძმა ხარ. რა კაცია იმენა რა. ვინ არის ეგ ა? აუ ერთი ბავშვობის მაგკაცია რაღაცა და. კაი მოკლედ თქვენ აქ დაალაგეთ ეხლა ჩამოიყვანეთ ხალხი მოხოდით საწარმო და მე წავალ ქალაქში. ბიჭო, ძებნაში რო ხარ? კაი ეხა ბიჭო ვის დავემალო? ჭკვიანად. წავედი, მანამდე ბიჭები აქ მოხოდავენ რაღაცეებს ამ ტრაილერით. დავბოდიალობდით ეხლა კუნძულზე და ვეძებდით ადგილს სადაც უნდა გაგვიკეთებინა ეს იარაღის საწარმო და რავი ეხლა ჩემ აზრით ეს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ადგილია რა. აუ აი დავაწექი ეხლა მე ჩემი სახლისკენ. ნუ ყოველ შემთხვევაში მე მომწონს და დაწერეთ თქვენ აზრი კომენტარებში რას ტყვით მაგ იდეაზე რა. ეს უეჭველი ავგუსტინის ძველი კოლექციიდან ამოიყვანეს უფრო სწორედ ეს ტრაილერი, იმიტომ რომ ჩვენ არ ჩამოგვიყვანე, ეხლა ვერ ჩამოვიყვანდით ფიზიკურად და რავი, ცუდი რაღაც არ არის რა. ეს ჩვენი სასახლე. ჩემი თვითმფრინავი სად არისო? აი ეგერ არის კაცო მიყენებული და ვაი გავაჩეროთ ეს აქ. და ეხლა იმედი მაქვს აქედან ამით მშვიდობით ავფრინდები რა. და სხვათა შორის Black Mamba-ის მერზე ფასდაკლება გრძელდება, იმიტომ რომ ნუ ეხლა ცოტა არასწორი იქნებოდა ჩემი მხრიდან რომ გამაითიშა ფასდაკლება, იმიტომ რომ კვირას არ დამედია ვიდეო, კი არა და შაბათს არ დამედია ვიდეო და შაბათ კვირას უნდა ყოფილიყო წესით ფასდაკლება, მაგრამ ნუ თემა ის იყო, რომ შაბათს ვიდეო არ დამედია საერთოდ. და კვირას კიდე საღამოს დავდე გვიან და ამიტომ ინფორმაცია არ ქონა ბევრს და დღეს და ხვალ გაგრძელდება ეს ფასდაკლებები კიდე და დავაი მიდი. და ფასდაკლება Black Mamba-ის მერცზე გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი, ჰუდი, მაისური, მობილურის კეისი, ჭიქა, ბარათზე დასაკრავი პაზლი ან მაუსპადი. მაგალითად გვსურს მაისური, ვაჭერთ მაისურს, ირჩევთ სასურველ მოდელს, სასურველ ზომას, ირჩევთ ფერს, რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიჰყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ვიქცევით სხვა პროდუქტებზეც და ვისაც შეძენა გსურთ იჩქარეთ, რადგან ფასდაკლება სულ რამოდენიმე დღეში მორჩება. მიდი ჩემი ძმა, მიდი, აუ ჩემი კაი რა. წავიდა, წავიდა. აფრინდი, ოღონდ ზღვაში არ ჩავარდე გეხვეწები. ეგ არის, აბა რა, ბიჭო, რაც ვიცით, ვიცით თვითმფრინავის ტარება. და ესე თვითმფრინავი მერე თავიდან გვეყოლება საყიდი, იმიტომ რომ რაც გვყავდა ეგ უკვე დაგვიყადა ხის. ჩვენ და სამწუხაროდ. ნახეთ რა, რა ლამაზი კუნძული გვაქვს იმენა. კიდე კაი ეს კუნძული ისე დავითრიეთ რა. მანამდე ავგუსტინი ისე რა პონტებში იყო და მოდი ეხლა ამჯერად უკვე ქალაქში დავეშვები, იმიტომ რომ. მაგრამ ქალაქში რო დავუშვა მერე სად წავიდი? აქი დავუშვები კაცო სადმე და გადავაგდე მერე ამ თვითმფრინავს რა. ახლებს ვიყიდი, გავაფორმებთ მერე წესიერად და სადმე დასაჯდომ ადგილს მოვაწყობთ. დავაი, ვეშვებით ეხლა ვიწყებთ დაშვებას და იმედი მაქვს რომ მშვიდობით დავეშვებით. მამე პრინციპში წინაზე სადაც სიჯიმ დამხვდა მანდ რო დავეშვა რა. გვერდით არის ხო სადღაც ეგ გზა კი, აი აქ, მიდი. აი აქ უკვე შანსი გვაქვს, აქ უკვე შანსი გვაქვს, დაეშვი, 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 დაეშვი. ეგ არის. ო, აი რაც ვიცით, ვიცით რა. კაი, ამ თვითმფრინავს აქ დავაგდებ. დაიტოვე ძმა თქვენი იყოს. გაიყვანე აქედან. -50 დოლარი ტაქსში რომ მოვსულიყავით ტაქსო პარკამდე, ნუ თავის გარაჟამდე მოვაყვანებთ ის თავი, იმიტომ რომ ვიღაც აქ ყიდის ფერარს და ჩვენ ეხა მანქანა არ გვყავს და მანქანა მჭირდებოდა უცბად. გაუმარჯოს ძმა, შენ ყიდი? სალამი ძმაო, შენ გესაუბრე? კი, მოკლედ. შენია ძმა ესა? ო, ტაქსოპარკი ჩემი არ რაღაცა ფული დავითრიე, მოვარტყი ადამი ვარ, სადამ ვყიდი რა. და ფასი? 1,800,000-ში მოგცემ ძმაო. 1,800,000, ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი ფერარია და აი ეს ფერარი 1,800,000 მამედ ღირს. პროსტა ისეთი ფერარია, რომ აი ამას უნდა მოუფრთხილდე ძმაო და ესე ყოველ მეორე დღეს რო ამტვრევ და ვყიდი და რა ვიცი ვაგდებ სადღაც ჯანდაბაში მანქანებს, ეგრე ვერ უნდა მოვექცეთ ეხლა. ფული კი გვაქვს და სულ კარბონებშია. ხედავთო აი ეს სულ კარბონებია, რასაც ქვია, აი აქაც, რავი, სალონში ყველგან კარბონი არის გამოყენებული. ვახ, პოლიცია თო. მეც დავიმალო. არა, სხვას მისდევენ. აა, ცუდი საქმე ჩავალ, აბო. არა ძმა, მე საკონდიტრო მაქვს გახსნილი რა. ნამცხრების? ხო რა, ნამცხრობს და რაღაცებს ვაკეთებთ. მოკლედ, რა ქვია შენ საკონდიტროს რომ მოვიდე? Black Mamba ძმა, მაგარ ნამცხრობს ვაცხობ და დამიკელი რა ცოტა. ბიჭო, ვერ დავაკლებთ რა ფიზიკურად რა, სერიოზულია ძმა, ბევრად მეტი მიზის. აი 1,800,000. ხარაშო. როგორ იხდი? კრიპტო რაც მურად რა. ო, კრიპტოზე მაშინ ძმა ვარი მილიონი რა. აუ, ჩემი, არა და მაგრად მომწონს ეხლა მინდა ეს ფერარი, თან 2 მილიონი მენანება, მაგრამ კაკეშები საპროცენტო ხო ისეა რა? აჰა, -2 მილიონი ჩვენს ანგარიშზე. აა, წარმატებები ძმაო. წავედი წარმატებებში. წარმატებებს მისურვება რა იქნება 2 მილიონი ჩაგახუტე, მაგრამ ოპა, რა ჯერს კია ნახე სულ ახალი საბურავებით გავედით, მოდი აქედან ფრთხილად და ეს იქნება დღეიდან ჩემი დეილი მანქანა რა. ის გარაჟი გაგვემაზა, ესე იგი ახალი გარაჟი მაქვს საყიდი, ახალი სახლი და ნუ ყველაფერი ახალი იმენა ვახ, ჩემი ხადაო, 2 მილიონი გადავიხადი ამ წამს მანქანაში და ვიღაცას დავარტყი ეგრევე. კაი, ფრთხილად გავიდი აქედან, ბრუნი არ უკეთია როგორც ჩანს. კაი რა. ო ბიჭო, მეღადავე, მე მაგრად გამიტყდა ეხლა ამ მანქანის დამტვრევა. მაგრამ წავედი, ავედი ერთი დროზე სახლში რა, უნდა ლამარს გამაგებინოს რა ბიზნეს შეთავაზება აქვს ჩემთვის. ეს ეს ჩემი ძველი ბაითი და ჩემი უკვდავი დოჯიც აგერ დგას, რომელიც დამეთანხმებით რომ ნაღდა ძალიან ძერს კია და შევიდე აბა ერთი შიგნით. ოპა, კარგი არის ღია როგორც ყოველთვის, აქამდე არავის არ გაუძარცვავს. ნუ აქ რაღაცები კი არის ამოტრიალებული, მაგრამ ნახე როგორ არის ყველაფერი მიყრილი. მოკლედ რა, სადაზღვევს ფეხებზე კიდია ყველაფერი. რა ხმა ისმის დაბლა? სადაა ბიჭო, სახლში არის ეს უპატრონო შემოსული? რა შვები ძმა? ფრანკლინ, ჩემი ძმა, როგორ ხარ ძმა? რამდენი ხანი არ ვინახიხარ ხა? ჩემ სახლში რა გინდა ბიჭო, რატო შემოხვედი? კაი ბიჭო, ჩემი და შენი სახლი რამ გაყო? ბიჭო, რომელი ისე ძმაკაცი შენ ხარ, ჩემი რო ესე შემოხვიდე ჩემ სახლში, თო ამოდი ერთი აბა ზევით. კაი ბიჭო, რაზე ბრაზდებ? ამოდი, ამო ერთი წამი. კაი ბიჭო, რა, კაი რა. კაცია იმენა რა. გამო აბა ერთ წამი გარეთ. მისმინე ბიჭო, ეტოქში მაგარი შეთავაზება მაქვს რა. აა, პატარა ბიზნესი არის, მაგრამ დიდი ფული შეგვიძლია მოვჭიმოთ და შენი დახმარება მინდა რა. აა, როგორც ადრე აკეთებდი ბიზნესებს, ეგეთი ბიზნესები გინდა ეხლა შემომთავაზო? არა. ხო, კაი ბიჭო, რა, ადრე რაღაცა დავიწყებდით ერთ კვირაში იმენა всё კარგად იყავი, პირველ მოგებას აიღებდა და წავიდა, აღარც ფრანკლი აინტერესებდა არც არავინ. ხან კაზინოებში, ხან დალევაში, ხან რაში ხარჯავდა კიდე მაგ ფულს ვინ იცის რა. არა ძმაო, გეუნები ამ ერთხელ გვერდით ამიდექი, სერიოზული ბიზნესი. ლეგალური ეგ ბიზნესი? ლეგალურია ძმა, ლეგალური. იცოდი, არანაირი ნარკოტიკი ძმაო, არანაირი არაფერი. იმენა მსგავს ჩვენ არაფერს არ ვეკარებით Black Mamba ეხლა ჩემი მაქვს, მაგრამ რაღაცა ბავშვობის თემაში შემიძლია ეხლა რაღაცაში ხელი წაგიკრა რა და დამიწერეთ კომენტარებში დავეხმარო თუ არა ამას რა. არა ძმაო, მე გავიზარდე შევიცვალე ნახც გეუნები რა. კაი, წამო აბა ერთი. წადი, გეუნები არ ინანებ. კი ვიცი რომ საბოლოოდ ვინანებ, მაგრამ ესა ფრანკლინ ძმა ის კატერი გყავს? კატერი რაში გინდა? ბიჭო, ანუ კატერი გვჭირდება რა ბიზნესის მოსახუდად რა. კატერი, დავრეკავ აბა ერთი წამი. სიჯი! ო, რა შვები ფრანკლინ? ბიჭო, ქალაქში ჩამოვედი ერთი ბავშვობის ნაცნობია რაღაცა და რაღაც ბიზნესში უნდა პატარა ხელისკვლა და კატერი გყავს? ბიჭო, ჩვენ არ გვყავს ეხლა ჩვენ საიდან არ გვყავს რო გვყავდეს გეცოდინებოდა, მაგრამ დავრეკავ და დაგახვედრები პორტში. კაი, ტოქში ერთ ნახევარ საათში მივალ რა, 15 წუთში და დამახვედრონ, კაი? მიდი. ეგ არის კატერი გავჩითე. ო რა რაღაცა ისა თევზეულობის თემაა. თევზეულობის რა ტიპია? თევზების ბიზნესში რა უნდა ამას, თო გამაგიჟებს, მაგრამ წავედით. მა რა ფერარი დაგითრევია, ისე ბლეკ მამბის საქმეები როგორ მიდის? რა ვიცი ძმა, ეხლა აგერ პოლიცია მეძებს და ვარ რა. პოლიცია რა პუნქტში? არაფერი ძმა, ეხლა ბლეკ მამბა ხო იცი, ეხლა ტორტების ბიზნესი გვაქვს და ეხლა ჩვენი ტორტით ვიღაც მოიწამლა და მაგიტო ეხლა ვერ ხვდები რა პუნქტში? არა, კი ვხვდები, მაგრამ რაღა არა ეხლა რას მახსნევინებთ ყვილად, ესეც მაგარი ტიპია რა. წავედით ეხლა. ეგ არის, всё, გამომიგზავნა სიჯიმ ჩვენი კატერის მისამართი და დაგვახვედრებენ რა. აუ, ჯიგარი ხარ ძმაო, დამერწმუნე, იმენა არ ინანებ რა. ილოცე რო არ ვინანო შენი დახმარება რა. მომკალი ძმაო, მერე თუ გინდა. აუ, რა ტიპია იმენა და შენი ცოდვით აღარ გავიხარო მერე, ხო გამანებე ძმაო თავი. აუ, ფრანკლინ რა. ოკეი, ესე ჩვენი აგერ პორტი. იმენა სიჯი მაგარი კაცია რა. დაურეკე და ორ წუთში ტიპმა რასაც ქვია გააჩინა კატერი და მოდი გავაჩეროთ ჩვენი ავტომობილი აი აქ ესე ლამაზად. აუ, ეს აფრებიანი კატერია ძმაო, მე მეკობრეები ხო არა? ერთი წამი, ეს აფრებიანი კატერი არის? არა, იქით არის ჩვენი კატერი, მაგრამ აფრებიანი რო იყოს რა, მუქწას გემო გაესინჯება, რა გჭირს შენ? არა ძმაო, პროსტო აფრებიანი არ გამოდგება, ცოტა ჩქარი კატერი გვინდა რა. აბა თევზების ბიზნესიო, თევზების ბიზნესში ჩქარი კატერი რაში გინდა? ბიჭო, ნახავ რა. ტიპია, წამო, ეგერ არის ჩვენი კატერი, რაღაც არ მომწონს იმენა ეხლა ამის ესეთი საუბარი და იმედი მაქვს რომ ეს შარში არ გამხობს ეხლა, შარი მეთან არ მაკლია ისედაც. ნახოთ აბა ერთი, ეს არის აგერ ჩვენი. ო, ეს მაგარია ძმაო, მაგრად ივლის წუეჭველი. წესით კი მაგრად უნდა იაროს, დავაი გადმო. ოპა, ეს კია ძმაო რა, დავაი გავყვეთ ეხლა ჩვენ აქ არხს. რომელ არხს, იქით თუ აქეთ? არა, მარჯვნივ შეყევი. მარჯვნივ? ხო. მეღადაო ბიჭ, მაგით რა გვინდა აქ, რა არხში რა ჯანდაბა გვინდა აქ, რა თევზი უნდა დაიჭირო? არა ძმაო, თევზების ყუთი უნდა მოგცენ რა. თევზების ყუთი? რამე არალეგალური თევზების ბიზნესია ბიჭო, თუ რა არის ტო? შედი. დავაი, კაი, დავაწვეთ ამ არხში სხვათა შორის არასდროს არ ვყოფილვარ. მეღადაო, ის უნდა გახსნა აქ პატარა ვენეცია ამერიკაში თუ ეს რა პონტია? წადი, გეონები, მაგარი ბიზნესია ძმაო. აი, დავაწექით აბა ერთი ვიაროთ სხვათა შორის. კაი ადგილი კი აი ეს ადგილას ჯეტია ხუთში მე არ ყოფილვარ. ანუ პირველად ვარ ეხლა კატერით. რამდენი ხანია მართლა ამ თამაშს ვთამაშობ და კიდევ, ანუ კიდევ რო აგრძელებს ეს თამაში ჩემს გაკვირვებას, მე მაგრად მიკვირს რა. შედი შიგნით. აქ ბიჭო? მიდი, ნუ გეშინია. ფრანკლინს არაფრის არ ეშინია, მაგრამ ეხლა რა ხდება? სო, ეხლა ნახე ძმა, წინ მიაყენები იქ რა. ნუ კაცი ასე, ჩვენი ჩემი პარტნიორი დაგვხვდება და მოგცემს რა ყუთს. ყუთს მოგცემს. ო, რაღაც კაი სუნი არ მცემს ეხლა ნაღდად, მაგრამ რა ვიცი, მივიდეთ ერთად და ვაი ამის ბრალი ბიჭო, ამა რამე შარში რო გამხვიოს მე. აი, მიდი წინ. აჰა, მოდი გავაჩეროთ აბა ერთი აქ. აქ არის შენი პარტნიორი? წინ. აქ. აბა შენი პარტნიორი. აუ, გაჭედილი აქ რაღაცას არ ჩანს. ჩვენი ძმა, ჯიგარი ხარ. აჰა, ძმა, ეს გამომართვე. დავაი დაგაზეთე ხა აქედან. ეს კაცი კი გავს მე თევზეს. მაგარია ძმაო, დავაი დავგაზეთ. რა კაცია ტო? თევზის სუნი რო არ აქვს ამ ყუთს, რაღაცა მოგცა ეხლა პროსტო მარჯ. ვახ, ვახ, ვახ! დაგაზე. ვახ, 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 ვახ! დამჭრე შენი. აუ, იარაღიც არ მაქვს. ხო არ უბერავ ბიჭო, ეს რა არის? დაგაზე, ჩემი, აუ, თევზების ბიზნესის ახილვა მოუნდა. რა თევზების ბიზნესი, ბიჭო, თევზების გამო დაგვიშვა ხალხმა, თან სკუტერებით მოგვსდებენ. მიდი, დაგაზე, გეტყვი მერე. აუ, ბიჭო, ეხა იმენა ეს გამაჭედინებს. დავაი, წავედი აქედან რაც შეიძლება მალე. და ისევ იგივე ადგილას დაბრუნდი, ისევ და მოვხილოთ მანქანით, თორე ესენი გამოგვიკიდებიან. მეღადავები, ბიჭო, ტიპან სად შემომიყვანა, ტო? ბიჭო, იცოდე, იქ რო თევზები არ იყოს დაგვრიდავ. არა ძმაო, თევზების ბიზნესია, პროსტო მაგარი ორაგულები და ის არის, რას ვიგონი ხორცის კონტრაბანდა ხო ხდება. აბა ლეგალურიაო ბიჭო. ლეგალურია თვითონ ხორცი, თორე საქმე არა. აუ, ჩემი იმენა რა. ბევრს ტოვებს? მაგას ძმაო. ჩემი კაი, საიდან გახლოდა ამან ან თევზების ბიზნესი ან რაღაც მე აზე არა ვარ, მაგრამ ნუ კიდევ კაი გადავრჩი ტო გამარტყეს ტყვია, მაგრამ იარაღი არ მაქვს თან წამოღებული, იმენა რა ტიპია რა, როგორ ვენდი ამას? ოპა! აქაც არიან ეს ძაღლიშვილები, მოხიე! აუ, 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 მე გადავები. აუ, აუ, ყველგან ესენი არიან, ბიჭო. მიდი, ვისულე მე ნუ გეშინია. აუ, ჩემი კაი რა, ნახე, ჩამწკრივებულები არიან და იმენა მწკრივში გვესვრიან. მე გადავები, ბიჭო, აქითაც კიდე ამათ შეხედე. მიდი, პორშე დამუხიოთ. შენ მასწავლა ეხლა მე როგორ უნდა მოვიქცე, დავაი შევედით ესე ფრთხილად. აუ, აი აქ დავაყენეთ. მიდი, ძმა, მალე, ეგ არის. იქითა სანაპიროზე არიან, всё, აქეთ უკვე სამშვიდობოზე ვართ. ეგ არის, всё რა, აქ ვეღარ მოვლენ. გადმოეთრიე, აბა ერთ წამი იქ კატერიდან. კაი რა, ფრანკლინ რა. გადმოდი ერთ წამი, ამოდი ზევით. ამოეთრი ერთი წამი შენ ზევით განახებ ეხლა კაი რა ფრანკლინს. მოდი აქ. ანუ კაი რა, ის არა, რატო ბრაზდები რა? საჯანდაბაში გამიქცა ბიჭო, უკან ეხლა გამოვიხედა აღარ იყო. აუ ლამარ შენ გიტირებ ყოფას ბიჭო. აი ამას იმენა სახეს გავაცნობ. ხო ვიპოვი სად წავა კიდე ნახე რა გამაკეთებინა ტო. მოვძებნი ამას გეტოს და იმენა ყურებს დავახილ. დაწერეთ კომენტარებში რა შეიძლება ყოფილიყო იმ პაკეტში და როგორ მოვიქცეთ ლამარს. და ავიყვანთ ვიდეო 10,000 ლაიქს რომ ხვალვე გამოვიდეს მეორე ვიდეო და ხვალ დაიდება სხვათა შორის.